16 punctiani documenti da qinulis dnobis rezolutsia ase sheapasa kartulma mkharem NATO saparlamento asambleis gadatsqotileba romelsats saertashorisu ekspertas shepasebit kmeditit zala ar aks 238 rezolutsiit saertashorisu leksikonshi kidev ertkhel gaisma termini okupatsia da etnikuri tsmenda rusets ki kidev ertkhel mouzodes sakartvelos territoriidan jarebis gaqvana diplomatiuri tsarmateba da saertashorisu tribunalit gaketebuli khma magali ganzxadebebi vin raselis NATO-s rezolutsiisgan da ram mishnoloba aks mas lisabonis amitamde 2 dghit adre shepasebebi Vara udebi, Ana Broladze siužeči. NATO 6 putebulia Rusetis mier sakartvelos okupirebul teritoriebze devnilebis dabrunebis problemit. Aliansi ghrma 6 putebulia rom Ruseti ar ithvalisწინებს da ar იცავს ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების საკითხებს. Მოუწოდებს Rusetis ფედერაციის მთავრობასა და პარლამენტს, ასევე აფხაზეთის დე ფაქტო სახელმწიფოს საქართველო და სამხრეთ ოსეთის საქართველო. შეიცვალოს საქართველოში კონფლიქტის შემწავლელი დამოუკიდებელი საერთაშორისო მისიისა და სხვა საერთაშორისო დოკუმენტების მიერ ეთნიკურ წმენდად შეფასებული სიტუაციის შედეგები. Იძულებით გადაადგილებულ პირებს მიეცეთ უფლება უსაფრთხოდ დაბრუნდნენ საკუთარ სახლებში. Ეს არის ამონარიდი NATO საპარლამენტო ასამბლეის 382 რეზოლუციიდან. 16 პუნქტიანი დოკუმენტი ალიანსის 28 წევრი სახელმწიფოს დელეგატებმა ვარშავაში გუშინდელ სხდომაზე მიიღეს. Ამ დოკუმენტს საქართველოში თანმიმდევრული ევროპული პოლიტიკის შედეგსა და ქართული დიპლომატიის წარმატებას უწოდებენ. ქართველი პოლიტიკოსები ამბობენ, რომ ეს რეზოლუცია არ არის მორიგი ფორმალობა და მას აუცილებლად მოყვება რეაგირება. Საბოლოო შედეგი კი ქვეყნის ტერიტორიების დეოკუპაცია იქნება. Pasuhizgeblovis dakisreba etnikur tsmendaze, ეს არის ძალიან სერიოზული ბრალდება, რომელიც მარტივად არ დაივიწყება არც ერთ შეხვედრაზე, ეს ყოველთვის იდგება ეს საკითხი. Ადრე თუ გვიან, როგორც ვიმეორებ, რუსეთს მოუწევს რეაგირებების გაკეთება. Დიპლომატიის ამოცანა არის, რომ დეოკუპაციისათვის შემზადდეს მაქსიმალურად შესაფერისი ფონი, მათ შორის ესეთი დიპლომატიური განცხადებებით, დოკუმენტებით, ძალიან მაღალი ტრიბუნებიდან. Თუ რუსეთი არ დაიწყებს საერთაშორისო თამაშთასებით თამაშს, თუ არ მოხდეს საქართველოს დეოკუპაცია, სრულფასოვანი ურთიერთობა რუსეთს ერთის მხრივ და მეორის მხრივ ევროპასა და შეერთებულ შტატებს შორის არ აღდგება და ბუნებრივია ამას ეს გზავნილი მუდმივად რუსეთს გასდევს თან, ამ რაღაც პერიოდის შემდეგ მას მოუწევს ამის დამორჩილება, თუ სურს რომ სახელმწიფო როგორც სახელმწიფო გადარჩეს. Სახელმწიფო მინისტრი რეინტეგრაციის საკითხებში თემური იაკობაშვილი ამბობს, რომ ეს დოკუმენტი აუცილებლად გახდება ყინულის დნობის რეზოლუცია და უკეთეს ვარიანტს ქართული მხარე ვერც კი დაწერდა. ტერიტორიული მთლიანობა, დეოკუპაცია, დევნილების დაბრუნება, სარკოზი მედვედევის ხელშეკრულების შესრულება, საქართველოს შიდა პოლიტიკური პროცესების შეფასება, ნატოს რეზოლუციაში ყველა საკითხია ასახული. ეს არის დიპლომატიური მეთოდები და რუსეთთან დიპლომატიური მეთოდები დროში ცოტათი გაწელილი უფრო ჭრის, ვიდრე მასთან ღია სამხედრო კონფრონტაცია. Ასეთი გამოცდილება აქვს დასავლეთს და გასაკვირი არ არის, რომ იგივე მიდგომას იყენებს დღეს დასავლეთი რუსეთთან მიმართებაში. Ანუ მას ექნება მთელი რიგი დიპლომატიური დისკომფორტი, იმიტომ რომ გერქვას ოკუპანტი მაინც და მაინც სასიამოვნო არ არის და ოკუპაციას და ამ ტერმინის აღიარებას, ეს არის მხოლოდ ლინგვისტიკური საქმე, მოგეხსენებათ, ამას აქვს თავისი სერიოზული იურიდიული შედეგები. Rezoluția მნიშვნელობაზე bazează ardabobem politologii, dar mas rusetis culis ca să hedcad mirebul documentul sutodeben. Își ne tarie gebzi am axvile ben urat gebes. NATO sa parlamentul asambleam rezoluția Bucaresti summit amde orid ghitad remiigo. Im summit amde sadat rusetis summit euli, te sadat president Medvedev sa celu debien. Experte bistuis esimis nișanierum, NATO rusetis șehvedraze sa cartolus tema clav actualuri ikneba. Orid gherceba, Lisabon summit amde, da ruset NATO-s summit amde umagles donese. Pirdapir vitqoro Medvedevs rom tsotnota rom asamblea miigebt eset rezolutsias is aravitar shemtkhovashi ar datankhteboda tvkat chasuliqo Lisabonshi da monatsileoba miigo NATO Rusetis samitis mushaobashi mas mouzevs ukve ik samitse tavi imartlos იმ ბრალდებებებიდან, რაც გუშინ წაუყენა ნატოს ასამბლეამ. ყველა ის შეფასება, რაც გაკეთებულია, ნამდვილად უსიამოვნო იქნება რუსი პოლიტიკოსებისთვის და ის ფაქტი, რომ კვლავ ახსენებენ პრაქტიკულად იგივე სიმწვავით ვალდებულებებს საკუთარ რუსეთს, როგორც ეს ხდებოდა 2008 წლის დამლებს, ასაკვირველია, ის მიმანიშნებელია, რომ უკვე NATO summit-ზე ეს თემები კვლავ გაჟღერდება. Afganetis misiaში მონაწილეობისთვის ალიანსის კმაყოფილება, ჩრდილო ატლანტიკურ ალიანსში საქართველოს გაწევრიანების მხარდაჭერა, დეოკუპაცია და ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის მიმართ გამოხატული პატივისცემა. NATO-ს რეზოლუციაში ჩაწერილი ეს პუნქტები ქართული მხარისთვის იმედის მომცემი პერსპექტივებია.